ეს შენობა 30 წლის წინ არის აშენებული და ეკუთვნოდა ონკოლოგიის ნაციონალურ ცენტრს. შენობა იყო 4 სართულიანი და გადაწყვიტეს კიდევ 2 სართულის დამატება. Da, este aia un proiect de rebis proces și da, cu cauciurile, compania, organizația Vinroki, domnul Liț, dacă aveți bulii, o șenă pe bis, energie pe tură, bis, e pasabil. Potem Ardaleșului, Sahelovis Clinica, Romelic Debareovis, oncologiuri, sau din opus teritoriaze, srulat, ikna, agevuli, ce unii recomandații, bis, apuzoze. Ჩვენმა პროექტმა ნათელმა დაიქირავა ქართული არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელმაც შექმნა ენერგეტიკული პასპორტი ორგანიზაციისათვის, რის შედეგადაც ბატონი კოტეს გუნდი თავიდან ბოლომდე, ესე იგი, იზიარებდა იმ რეკომენდაციებს, რომელიც ჩვენ მათ გაუწიათ, რის შედეგადაც დღესაც უკვე 4 წელი გავიდა, აქვთ ძალიან სერიოზული დანაზოგი ენერგომოხმარების დარგში. Რაც შეეხება კონკრეტულად სამუშაოებს, რაც ჩვენ მარდალიშვილის კლინიკისათვის გავაკეთეთ, გახლავთ ესე იგი შეფასება გარე შემზღუდავი კონსტრუქციების, მივეცით რეკომენდაციები მასთან დაკავშირებით, რომ მომხდარი იყო მშენებლობა ენერგოეფექტური მასალით, რომელიც გახლავთ პერიტის ბლოკი, რომელიც იწარმოება საქართველოში, და ასევე ჩვენ მოვახდინეთ ამ ორგანიზაციისათვის გრანტის გამოყოფა, რის შედეგადაც ენერგოეფექტური განათების სისტემა დამონტაჟდა ამ საავადმყოფოში. Თვითონ შენობას ჰქონდა ორმაგი კედელი, ანუ 50 სანტიმეტრის სისქის აგურით აშენებული და შემდეგ გარედან ბლოკით, მაგრამ მიუხედავად ამ დიდი სისქისა ვერ აკმაყოფილებდა იმ თბული გაცვლის კოეფიციენტს და საკმაოდ დიდი იქნებოდა დანახარჯები კონდიცირებასა და გათბობაზე. Mati recomandații, tliana ta ușală, ce nu va, da, da, tu ești holot, rigelevi de colonevi, da, kedelevi și aici ola pe lutis bloc. Ce nu bis și da, sa sarge bro, parti gaizar da, ori procentit, kedelevi si schi și si rebis harce. Partis, catfobas, magalitate, sam tri sezoși, ce nu va, sarge. 15-15.000 ლარის გაზი. Ჩვენ დღეისათვის ვიხდით ალბათ 3-დან 4.000 ლარამდე. ესე იგი საფაქტოდ მე-3, 1-მე-3 დამდე შემცირდა გაზის მოხმარება. შენობა თბება გაზის გამათბობლებით, ბოილერებით, რომლის საერთო ჯამური სიმძლავრე არის 600 კილოვატი და ორი ქვაბი არის, 200 კილოვატიანი ქვაბი იყო დაგეგმილი თვითონ არქიტექტორების და გათბობის პროექტირების ხალხის მიერ. Რეალურად დღეს ერთი ქვაბი საერთოდ გამოთიშულია და მუშაობს მეორე ქვაბი ისეთ რეჟიმში, რომ 1 საათი ჩართულია და 2 საათი გამართულია. Და ტემპერატურა ზამთრის პერიოდში, როდესაც აქთან მაღალზე არის ეს გარეთ მინუს 10 გრადუსის შემთხვევაში, ჩვეულებრივად 22-23 გრადუსი არის შიდა ტემპერატურა. Კიდევ ერთი დიდი პლუსი იყო, რომ აი ამ პერმიტის ბლოკის შეცვლით ძალიან გამსუბუქდა შენობა. Da, mai mașini mă cuță să așa lucru, că de vorbi să aftul de agoi mate bine. Მეორე რეკომენდაცია იყო ფანჯრების ღიობის შემცირება. Ако ќе нотахши вар да ме гони абсолютно сакмариси ам панџирис сома ეს იყო ცოტა მეტი კედლის ერთი ბოლოდან მეორე ბოლომდე სულ панџარა იყო და მათი რეკომენდაციით ეს панџირის ღიობის შემცირებაც მოხდა და შესაბამისად ამანაც გამოიწვია გარკვეული დაზოგვა ენერგიის ვინროკის რეკომენდაციით და საბოლოოდ მათი დაფინანსებითაც ჩვენ გადავედით ახალი განათების სისტემებზე აქ არის T5 სისტემის. Საერთოდ აქამდე არსებობდა T8 სისტემის, ცოტა მსხვილი დღის განათების ნათურები არის, რომელიც შეიცვალა 30%-ით ნაკლებ ენერგიის მოხმარების T5 სისტემის ნათურებით. Და გარდა ამისა, ყველა დერეფანში და კიბის უჯრედში დამონტაჟდა მოძრაობის დეტექტორები, და როდესაც მოძრაობა არის დერეფანში, მხოლოდ მაშინ ირთვება სინათლე.